ლარის გაუპასურებამ საზოგადოებაში სამომხმარებლო პროდუქციაზე ფასების ზრდის მოლოდინი შექმნა, რო ოქტომბრისთვის 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2.33 ლარს შეადგენდა. არჩევნების შემდეგ ლარის გაუპასურება გაგრძელდა და ოქტომბრის ბოლოს 1 დოლარის ფასმა 2.41 ლარს მიაღწია. ლარის გაუპასურება ნოემბერშიც გაგრძელდა და ბოლო მონაცემებით 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2.50 შეადგენს. იმისათვის, რომ გაგვერკვია, როგორ აისახა ვალუტის გაუპასურება სამომხმარებლო ფასებზე, ოქტომბრის ინფლაციის მაჩვენებელი გავაანალიზეთ. ნოემბრის მაჩვენებლები ჯერ არ გამოქვეყნებულა. საქსტატის მონაცემებით, ოქტომბერში წინათვესთან შედარებით სამომხმარებლო ფასები 0.5%-ით გაიზარდა, სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე 0.7%-ით, ჯანდაცვაზე კი 2%-ით. სურსათის ჯგუფებში ფასები განსაკუთრებით გაიზარდა შემდეგ ქვეჯგუფებში: შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული, რძე, ყველი და კვერცხი, ბოსტნეული და ბახჩეული. ჯანმრთელობის დაცვის ჯგუფებში ფასების მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირდა სამედიცინო პროდუქციაზე, განსაკუთრებით გაიზარდა მედიკამენტების ფასი. ოქტომბერში წინათვესთან შედარებით ძირითად მოხმარების მედიკამენტებზე საშუალოდ ფასები 8.2%-ით გაიზარდა, კერძოდ ფასების სისხლძარღვთა გამოფართოებელ მედიკამენტებზე 15.7%-ით, კივილგამაყუჩებელ მედიკამენტებზე 1.7%-ით, ანტიბიოტიკებზე 1.5%-ით, საჭმლის მომნელებელი სისტემის პრეპარატებზე 9%-ით, ვიტამინებზე 9.6%-ით, ანთების საწინააღმდეგო პრეპარატებზე კი 11.8%-ით გაიზარდა. მედიკამენტებისა და სურსათის უმეტესი ნაწილი იმპორტირებულია, შესაბამისად ეროვნული ვალუტის გაუფასურება პირდაპირ აისახება იმპორტული პროდუქციის ფასზე. ვალუტის გაუფასურება გრძელვადიან პერიოდში კიდევ უფრო მკვეთრად აისახება სამომხმარებლო ფასების ზრდაზე. საწყის ეტაპზე არსებული მარაგების ხარჯზე იმპორტერებს შეუძლიათ არ გაზარდონ ფასები, თუმცა თუ გელარი უახლოეს მომავალში არ გამყარდება, იმპორტირებულ პროდუქტზე ფასების ზრდა გარდაუვალია. სამომხმარებლო ფასები არანაკლებ დამოკიდებულია სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტის კურსზე. ლარის დღევანდელი კურსი იმპორტიორებს აიძულებს პროდუქცია გააძვირონ, მაგრამ მეორე მხრივ, საიდანაც შემოაქვთ პროდუქცია, გაიაბთ ფასები და ამით აბალანსებენ გარკვეულწილად სიტუაციას. მაგალითად, თურქული ლირა უფრო მეტად გაუფასურდა დოლარის მიმართ, ამან გამოიწვია, რომ ლირებში პროდუქცია გაიაბთ და ეს აძლევს იმპორტიორს საშუალებას ბაზარზე უფრო იაფად შეიძინოს და ისე შემოიტანოს პროდუქცია. არჩევნების შემდეგ ეროვნული ვალუტის მკვეთრად გაუფასურება გარკვეულწილად უკვე აისახა იმპორტირებულ პროდუქციაზე, განსაკუთრებით მედიკამენტების ფასებზე. ეკონომისტები მიიჩნევენ, რომ ნოემბერ-დეკემბერში იმპორტირებულ პროდუქციაზე ფასები კიდევ უფრო გაიზრდება.